Cahetii Kegmi Urisavele sau Leba, Iori Orietas Sametis, Dasmiti et Abidasulda. Sadaz Verbot, Ana, Opebi situații Urisau Leba, Otpazas Moritsavda. Nebis Mizani, Sabzolom, Omzade Bistoni, Samah Lebaio. Dasmit Pazas, Kaertia nebuliștabi sub proces, Muad Gleda Estro. Vahtan Kapanazem, Monat Lebs, Matloba Gada Uhadada, Sigele Bigadasa. Anat Lebis Adloba și Shek Mileșem, Pasevelta, Special Urigo Piromelic, Iori Orietas Sametis, Dasule Bisham Goms, Sau Lebis, Shedegeps, Ga Analizeps, Tașe Savomis, Dasmas Momzadeps. Rescuiți în asarii șefa să vă bigagătita. Saglumo, საჩვენებელი სწავლებებიდან გადავედით რეალურ სწავლებებამდე, რეალურ გარემოში, რეალური მოცინაულობით. Ასე რომ, ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მოვახლოთ ჩვენი სწავლებები საქართველოს პირობებს. Შეიძლება ბევრი აკლეს საქართველოს შეეღებულ ძალებს, თუნდაც სწავლებისთვის, მაგრამ არაკლია ენთუზიაზმი და არაკლია ბუნება. Ამდენ მაქსიმალურად გვინდა გამოვიყენოთ ეს არსებული რესურსები. Პირველი და მეორე ეტაპი საშტაბო სწავლება მიმდინარეობდა, საშტაბო სწავლების შემდეგ გადავიდა მესამე ეტაპზე აქტიურ ფაზაში. აქტიურ ფაზაში ქვედანაყოფების პირად შემადგენლობა გამოვიდა ველზე, სადაც მიმდინარეობს დაზვერვის სხვადასხვა ელემენტების შესწავლა, შეცდომების აღმოფხვრა, გამოსწორება. პირველ რიგში ჯარისკაცების უნარჩვევები დამუშავდა საველე პირობებში. Შესაბამისად გაეცნენ ტაქტიკურ ოპერაციებს, საცესხლე მომზადებას, იარაღთან მოპრობა უსაფრთხოებას, მაგრამ პირველ რიგში რა თქმა უნდა ისევ და ისევ ტაქტიკური ოპერაციები.